სამშენებლო სექტორი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ეკონომიკის განვითარებაში და ადამიანების დასაქმების თვალსაზრისით. ძალიან ბევრი ადამიანი ყავთ დასაქმებული, შესაბამისად ხარდაჭერა და თანადგომა მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი. სამშენებლო და დეველოპერული სექტორის მხარდაჭერასა და დახმარებას თბილისის მერია ბიუროკრატიული ბარიერების შემცირებით აპირებს. დედაქალაქის მთავრობა სურს პროექტების დამუშავება, დამტკიცება და დაწყება დააჩქაროს. ამისთვის კი კალაძე მზადაა კერძო სექტორს ის ვალდებულება მოუხსნას, რაც თავადვე დაუწესა. ერთ-ერთი საკითხი, რაზეც რუნვაც ბიზნესს აღარ მოუწევს, ტრანსპორტის ზეგავლენის შეფასების მომზადებაა. ეს არის კვლევა, რომელიც კონკრეტულ ტერიტორიაზე ტრანსპორტის გამტარუნარიანობის გათვალისწინებით ადგენდა რა მოცულობის მშენებლობას. ლობა შეიძლება განხორციელდეს ადგილზე. ჩვენ არ მოვთხოვთ ინვესტორს, დეველოპერს ამ ზემოქმედების შეფასებაზე მუშაობას, ესეც გარკვეული თვეების განმავლობაში მიმდინარეობდა. იყო შემთხვევები, რომ ბევრი ხარვეზიანი მოდიოდა და ეს გარკვეულ პრობლემებს იწვევდა. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს უკვე იმის კომპეტენციაც და იმის შესაძლებლობაც, რომ ეს ტრანსპორტის ზემოქმედების შეფასება ჩვენ თვითონვე გავაკეთოთ. იმუშავეთ ბოლო პერიოდში იმაზე, რომ გარკვეული სიმარტივები შემოვიტანოთ ქალაქ გეგმარებითი დოკუმენტების მომზადების პროცესში. ეს არის გეგმარებითი დავალება და განაშენიანებს რეგულირების გეგმები. ეს არის პროცესი, რომელიც ზოგჯერ წელიწადზე მეტიც გრძელდება. სამშენებლო სექტორს მოსწონს მერიის გადაწყვეტილება, რომ სატრანსპორტო სქემის კვლევის მომზადება აღარ მოუწევს. მათი ინფორმაციით ეს დამატებით დროსთან და თანხებთან იყო დაკავშირებული, რაც თავისთავად საბოლოო პროდუქტსაც აძვირებდა. სამშენებლო კომპანია ბალავარში ვარაუდობენ, რომ ამ ვალდებულების გაუქმება კვადრატულ მეტრ უძრავ ქონებას $20-დან $25 გააიაფებს. არ ხდებოდა ერთი ფანჯრის პრინციპით, ანუ გადაგზავნილი დოკუმენტაცია, რომელიც იგზავნება მერიაში, შემდგომ იგზავნებოდა თბილისის საქალაქო სატრანსპორტო სამსახურში. შემდგომ უკვე ხარვეზის შემთხვევაში ხდებოდა ამის კორექტირება და ეს ხელთავიდან გადაგზავნა. ეხლა ეს რგოლი ამოვარდნილია, უკვე ერთი ფანჯრის პრინციპით მოხდება, ანუ პირდაპირ მერიაშივე მოხდება ამის შეთანხმება. რა თქმა უნდა, იყო ფანჯრთან დაკავშირებული ეს საკითხი და არ არსებობდა კომპეტენტური კომპანიები, ვინც ამ სატრანსპორტო რეგულაციებს შეიმუშავებდა დროულად. რაც იწლებოდა დროში, აქედან გამომდინარე, დროში გაწეული პროექტები, დროში გაწეული ნებისმიერი სხვა რამ იყო ზედმეტი ხარჯი ჩვენთვის, რაც საბოლოო ნაშრომში არის. სატრანსპორტო კვლევა ბიუროკრატიულ ბარიერებს ბიზნესს სრულად ვერ გადაუჭრის. კომპანიების ნაწილი დენდროლოგიურ კვლევასთან დაკავშირებულ პრობლემებზეც საუბრობს. ნაწილი ამბობს, რომ დროში ძალიან ჭიანურდება განაშენიანების რეგულირების გეგმის კორექტირება, რაც კერძო სექტორს საკუთარი ბიზნესის დაგეგმის შესაძლებლობას არაძლევს. საბოლოოდ კი მომხმარებელს პროდუქციას უძვირებს. გეგმის კორექტირება და პროექტირების შეთანხმება თუ არ გაიწელება ერთი წელი, წელიწად ნახევარი და ორი წელი, პირობითა და თუ ექნება იმის იმედი ინვესტორს, რომ ესო ჩადებს ფულს, ყალამო იღებს, არ ექნება იმის შეში, რომ თანხა არ ჩადოს, იქნება ძალიან კარგი. ხდება ხოლმე ესე, რომ გარემოს დაცვა გაძლევს დასკვნას დადებით, კიდევ სატრანსპორტო გაძლევს დადებით დასკვნას, მაგრამ არქიტექტურაში ვერ გადის. იმიტომ რომ ერთმანეთთან არიან შეუთანხმებელი. ეს ნიადაგი, სადაც მე ვაშენებდი კოლხოს, დავა იყო იმაზე, რომ ესო არისო გეოლოგიურად არამდგრადი, გარემოს დაცვას არ ქონდა ამასთან დაკავშირებით არანაირი წინადადება, არანაირი შეკითხვა და არქიტექტურა მე დავაგოდა იმას, რაც აი გარემოს დაცვის საქმე იყო. აპირებს თუ არა დედაქალაქის მუნიციპალიტეტი ამ პრობლემებზე რეაგირებას და კიდევ რის გამარტივებას გეგმავს თბილისის მთავრობა. დეტალები უცნობია. ცნობილია ის, რომ მერიას ბიუროკრატიული ბარიერების შემცირების საკანონმდებლო ცვლილებები უკვე შემუშავებული აქვს და უახლოეს დღეებში კერძო სექტორსაც გააცნობს.